დღეს მოხსენებული წმინდა იოანე შავთელი გახლავთ თამარ მეფის თანამედროვე. ქართლის ცხოვრება მას მოიხსენიებს როგორც ლექსთა გამომთქმელს და მოღვაწეთა შინაგანთქმელს. წერლის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ მეტად მწირი ცნობები მოგვეპოვება. თუმცა რაც შემოგვრჩა ისიც საკმარისია, რომ მიუხვდეთ რა ღვთიუგამბრძობილი და ნიჭიერი ადამიანი იყო იგი. იოანე შავთელის დაბადების თარიღი და ადგილი უცნობია. ზაქარია ჭიჭინაძის აზრით, სახელწოდება შავთელი იოანეს დაბადების ადგილს, სოფელ შავთას უნდა უკავშირდებოდეს. ჯერ ისევ ყრმა იოანე მშობლებს შიომღვიმის მონასტერში მიუბარებიათ სასწავლებლად. შემდეგ იგი ათონის მთაზე, ივერთა მონასტერში გაემგზავრა. სწავლის დამთავრების შემდეგ მან იმოგზაურა ფინიკიასა და ეგვიპტეში, საიდანაც სამშობლოში დაბრუნდა. წმინდანი სწავლობდა გელათის აკადემიაშიც, სადაც წმინდა მამათა თხზულებები, ანტიკური და არაბული ისტორია, ფილოსოფია, ლიტერატურა შეისწავლა, შემდეგ კი ბერად აღიკვეცა და დიდხანს მოღვაწეობდა ვარძიის მონასტერში. ვასიანის ბრძოლის დროს წმინდა კეთილმსახური მეფე თამარი ოძრხეში წავიდა სალოცავად. მას თან ახლდნენ ქართლის კათოლიკოსი თევდორე მღვდელმთავრებსა და მონაზონთან ერთად, რომელთა შორის ბრწყინავდა იოანე შავთელი. კაცი ყოვლად განთქმული და საკვირველი მოღვაწეთა შინა და ლექსთა გამომთქმელი. იქ სასწაულიც აღესრულა. ღვთისგან წინასწარ მცნობელობის ნიჭით დაჯილდოვებული ევლოგი სალოსი წირვის დროს სამჯერ დაეცა მიწაზე. შემდეგ ხელები აღაპყრო, ადი და უფალი და თქვა: წყალობა ღვთისა სახსა ზედა თამარისასა მოიწია. ყველა მიხვდა, რომ ევლოგიმ საღვთო გამოცხადება მიიღო. ღირსმა იოანე შავთელმა მეფეს უთხრა: უწყოდე მეფეო, რომელ ჩვენება იხილა სულელ საგონებელმან, გარდა ჩვენებასა კეთილსა ჰგონებ. ევლოგი სალოსმა იოანე შავთელს განუცხადა საიდუმლო, რომ ქართველები ბასიანის ბრძოლაში მოწინააღმდეგეს დაამარცხებდნენ. მართლაც საშინელი მარცხი იწვნია ივერიის მტერმა. ღირსმა მამამ ამ ბრძოლაში გამარჯვების სამადლობლად დაწერა გალობანი ვარძიის ღვთისმშობელისანი. ძველი ქართული ტრადიცია შავთელს იცნობს როგორც მოშაირე ფილოსოფოს. მოძღვრებით ბრწყინვალესა და დიდად განსწავლულ მოაზროვნეს. თავად იოანე კი საკუთარ თავს მწირსა და მსხემს, მნესა და მონას უწოდებს. მან მდიდარი ლიტერატურული მემკვიდრეობა დაგვიტოვა, მაგრამ ჩვენამდე მოაღწია მხოლოდ აბდულ მესიანმა, გალობანი ვარძიის ღვთისმშობელისანმა და რამდენიმე საღვთისმეტყველო მნიშვნელობის იამბიკომ. მასვე მიეწერება ასურელი კვინკლოსის იამბიკოდ თქმული საძიებელი და მასწავლებელი. სხვა დანარჩენი მისი თხზულება ან დაკარგულია, ან მოსაძიებელი. წმინდა იოანე შავთელი ღრმად მოხუცი გარდაიცვალა და მაშინვე შერაცხეს წმინდანად. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია ღირს იოანე შავთელს იხსენიებს ორჯერ: 14 აპრილს წმინდა ევლოგი სალოსთან ერთად და 22 ივნისს.